და აი რეპორტაჟების გამო განაწყენებულ ადამიანებთან ქონია გადაკვეთა? ქონია, კი, როგორ არ მქონია. მაგრამ წერენ თუ როგორ? მოწერაც ყოფილა, პირადად შეხვედრაც მქონია, მაგრამ ვიდრე რეპორტაჟზე მუშაობ, მე მაშინვე მაქვს პასუხი ამ ადამიანებისთვის. შესაბამისად, პასუხისგაცემა არ მიჭირს. როდესაც მეკითხება, რომ ეს ასე რატომ იყო, მე მაქვს პასუხი ეს ასე რატომ იყო, იმიტომ რომ ამის შესახებ არსებობს ფაქტი, ამის შესახებ არსებობს დოკუმენტი, ამის შესახებ არსებობს ინტერვიუ, ანუ არ არსებობს შეკითხვა, რომელზეც პასუხი არ მაქვს. ამიტომ კამათამდე არასდროს არ მისულა ეს ამბავი, ყოველთვის გაგვიცვლია აზრები, თუმცა არ ვსაუბრობ ახლა იმ ადამიანებზე, რომლებიც აი პირდაპირ ფიზიკურად თავს გვესხმიან და უბრალოდ ახსნის საშუალებასაც არ გაძლევენ. ეს როგორც წესი რეპორტაჟში ხდება ხოლმე და მქონია ასეთი შემთხვევები სამწუხაროდ, განსაკუთრებით ეს თვალშისაცემი იყო წინა პრემიერის ირაკლი ღარიბაშვილის გარემოცვის მხრიდან ფიზიკურად უსწორდებოდნენ ჩვენს გადამღებ ჯგუფს, როდესაც მათთან რაღაც შეკითხვით მიდიოდი და ზუსტად ამ შეკითხვის გამო ოღონდ ეხლა ბრალი აქვს დაყენებული ირაკლი ღარიბაშვილს. ხო, მქონია ასეთი შემთხვევები, რა თქმა უნდა,